არის ხაიში. სიტუაცია გამოხტულია, სიმშვიდეა, როგორც თქვენ ხედავთ, ჯერჯერობით და ველოდებით წარმომადგენლობასაც. რას გეტყვიან, როგორ მოიქცევიან, აგერ ჩვენი ელიტარული სპეცრაზმით გასიგერ. გაუმარჯოს. გაუმარჯოს კაკოს. როგორ ხარ ბატონო? დაძაბულობა მოხსნილი აბსოლუტურად. დიდი პატარა ქალი, ბავში, მოხუცი, ახალგაზრდა ყველა არის ქუჩაში გამოსული. აგერ კიდევ სპეცრაზმი, როგორც იდგა ისე დგას. ელოდებიან განკარგულებას და გამკარგავები საცხა ჩრდილში შეხედან და ჩვენა გვავარჯიშებენ. ცდიან ჩვენს ნერვებს. აი პოლიცია აგერ, ა სპეცრაზმი როგორც იდგა ისე დგას კიდევ. ეს რა თქმა უნდა მათი ბრალი არ არის, მაგათ ყავთ უფროსები და გასცეს განკარგულება რო ჩვენ რაღაცნაირად რა ვიცი, რას გერჩიან ვერ მოხდი რა. მართლა კეთილი შვილი ჩურს ხორვატიის. აი ქაური მოსახლეობის ასეთი ერთობით რო არიან და ეს არის სკურიშის პრემიერ-მინისტრი. ეს ხდება ამ წუთში ხაიში. ვარჩვი და წყნარად, რა ვიცი, უკეთესის მოლოდინში. ნახოთ. რა იქნება, როგორ იქნება, ნახოთ. ველოდებით დელეგაციას თბილისიდან. შვეიცარიის გავალ პოლიცია ხერა. ნაუ. ჰა. მორჯო ხეჭადე. ერთ. ეს თუ. მე ჯერ ხეკავენ ჰიტორი ტურისტები შეღოჭინავდა ჩამოხაფამ შეაჯესი განდა. მორჯო გამხედა. ბიჭო მე და ხელის. შუბე ხანა როჩი სერიოზულ გუფაზე რა. მინარ გადის ჰიურისაცკე ვინ ქუთაის საფდახთა შუბი რო ხარი დოღური რო ხარო შეიმენა არ გავჩერდებითო ისე. მოდივართო და შემოგიერთებითო. აი ესეთი ვითარება არის. აგერ ერი და ბერი ყველა ერთადა ვართ. შეიძლება რა თქმა უნდა ბოდიშ უხდი სტუმრებს დისკომფორტისთვის, მაგრამ ჩემი ბრალი არ არის ეს. ანუ ეს კიდე იგივე მოხდრო ამა. და კრიპეიტიო. კაცადა ო ტელეფონზე და შოჩოტკა ისაი ჯო კეშელი მო სექტორი პორტი ზეინა ჯო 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 ასეთი სიტუაცია არის ამ წუთში ხაიში. ა ვიცი უკეთ ქეჯობია მაგრამ Thank you.
Где то не было, да? Здорово. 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 Чемиз, здорово. Сада, видео, лайнди, вообще, вала, арчанс. Как это паришь, антан? Здорово. Кварш. Спасибо. Ауда. Карави, беги, ханья, цауи. Ам, цучи, свитаре, бариш, шертан. Холодеби, тукетис, тукетис. Huh?